მოგესალმებით. ეს ისეთი ის არის მიმართულება ფინანსთა სამინისტროს ბიუჯეტი, რომ აქ უნდა იყოს პროფესიონალი და ეს არის გაერთიანებული ყველა სამინისტროს მთელი რაღაცა, ყველა სამინისტრო ალბათ მუშაობდა ფინანსთა სამინისტროს და ყველა ეკაჩებოდა თავის მხარეს. მაგრამ მე როგორც პარლამენტარი და რომელიც ხედავ იმასაც ამა, მე მაინტერესებს შემდეგი რა. კითხვა მაქვს. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე წელს თქვენ რამდენი გარს გაცვლი? ეს ერთი. მეორე, მომავალ წელს რამდენი იქნება და რამდენი იქნება 2030 წელს? დღეს რამდენია ყველაზე ჩამორჩენილი ევროკავშირის ქვეყნებში ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი და ყველაზე ძლიერ სახელმწიფოში ევროკავშირში რამდენია ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი? ეს ერთი. მეორე, ჩვენ ვცდილობთ, გვინდა და მაჩვენებელი ჩვენი ქვეყნისთვის არის კეთილდღეობა. აი თქვენ ფინანსთა სამინისტროს მხრიდან როგორ თვლით, რამდენად გაიზრდება კეთილდღეობა შარშანდელთან შედარებით, ანდა წლევანდელთან შედარებით მომავალ წელს და რა კრიტერიუმი გაქვთ ამისთვის? ეს მას კეთილდღეობა. რა შედის კეთილდღეობაში თქვენი ხედვით? მესამე, აქ ძნელია ახლა ნახო, მაგრამ იქ განათლების სამინისტროში მოუმატეთ ხელფასები მასწავლებლებს და აბსოლუტურად გეთანხმებით. თქვენ არ ვიცი რამდენი მომატეთ, თუ 100 ლარია მომატება, 100 ლარი არაფერი არ არის მასწავლებლისთვის, რომელსაც მინდობილი აქვს ჩვენი ახალგაზრდა თაობის გაზრდა. არის თუ არა ჩადებული ბავშვების კვება 4-4 კლასამდე, ანდა პირველი 2 კლასი, ანდა 1 კლასი პირველი კლასის, მეორე წელს კიდე დაემატოს ესი და 4 კლასი ჩართვის დრო იყოს. ბავშვები იყვნენ დაპურებული სკოლაში. შემდეგი, რა განსხვავება არის დაფინანსებაში? აი კვების ხარში გითხარით ეს, რა განსხვავებაა წელს, რა იქნება მომავალ წელს და იქით. შემდეგი კითხვა, როგორ არის რამე გათვალისწინებული არის უკეთესობა მრავალშვილიან დედებზე? რა მას მემხედველობაში, რატომ ამბობ მრავალშვილიან დედებზე? დედები საერთოდ გოგოები, ქალბატონები საქართველოში სულ უფრო მცირდება. შესაბამისად ჩვენ ქვეყანა უბედურებისკენ მივდივართ რა. თუ ქალები არ იქნებიან, რომელიც მიდიან პირველ რიგში იქით და მამაკაცები აღრჩებიან, გამრავლება არ არის და ვინც გადაწყვიტა გააჩინოს 4 შვილი, 5 შვილი, რამე კეთება და ჩადებული არის, ბატონ გიორგი, რომ ის მაინც რაღაცა კომპენსაცია გავაკეთოთ ამის, ამან მეოთხე შვილი, მეხუთე შვილი გააჩინოს და ის არ წავიდეს იქ. შემდეგი, შემოსავლების ზრდის დინამიკა მაინტერესებს მე. აქ რო უყურებ ახლა დინამიკა 20 წლიდან აგერ ხედავ რა, 2020 წელი და 2022 წელი. ნუ დინამიკა არის, მაგრამ ნუ რაღაცა არის რა, იმითი რა საბანს რო გადაიმასის ამ იმითი არის. არ არის აქ საგრძნობლად შემოსავლების ზრდის დინამიკა. თუ ამ დინამიკით ჩვენ წავართ მომავალი იქით, იქით წლები, ის რა ჩვენ გვინდა, გინდათ ის 24 წელს რაღაცა უნდა შევიტანოთ იქა, არ იქნება და ეხლა თავს ხო არ მოვიტყუებთ? არ მოვიტყუოთ თავი და თქვათ ის როგორც არის. მაგრამ თუ შემოსავალი არ გაიზარდა, ქალბატონ კეთევა, არაფერი არ გამოვა და ამას პირველ რიგში მე ვფიქრობ ადმინისტრირების გზა არის ეს. ეს ერთი. და მეორე გზა არის, მე მემაჩნია ასე, თუ თქვენ მიგაჩნიათ, ის მითხარით, რომ ადმინისტრირება საკმარისია და ეხლა სხვა გზას ვაყენებთ. მეორე არის ჩვენი ბუნებრივი რესურსების, ჩვენი ქონების, სახელმწიფო ქონების, ეს წიაღისეული იქნება, ეს წყალი იქნება, ეს მადნეული იქნება, ეს ზღვის შეიფი იქნება, ეს საჰაერო სივრცე იქნება,
აი აქიდან შემოსავალი პრაქტიკულად არის მინიმუმზე დგას ეს. ეხლა მე არ შევადარებ იმაში მაგალითად იმას ნორვეგიას, სადაც კერძო ბანკი არ არსებობს. საქართველოში ყველა ბანკი არის კომერციული, რომელთა მოგება არის 300-400-500%. იქ არც ერთი ბანკი არ არის კერძო, არის ყველა სახელმწიფო. ეხლა დანარჩენ იმაზე ქვეყნებზე არ მინდა თქვა, გინდათ ის ჯანდაცვა რო ავიღოთ იმაში გერმანიაში 94% სახელმწიფოა. დანარჩენი ისიც გაყოფილია, დანარჩენი 46% ისიც გაყოფილია, ნაწილი არის რომელიც მოგებაზე არ არის ორიენტირებული, როგორც არის ეკლესიების და ამათი დანარჩენი არის ძალიან შეზღუდულია ეს კერძო ის. თუ სახელმწიფო არ იქნა პატრონი იმისი რა ჩვენ გვაქვს, ჩვენთან შემოსავლები არ გაიზრდება. შესაბამისად იმ კეთილ დღეობაზე რაზეც ჩვენ ვამბობთ, არაფერი არ იქნება. ის ეხლა რაც ვხედავ დინამიკას ჩემი გაგებით, აი ეს რაც შემოსავლების ზრდა არის, მე კარგად ვიცი და როგორ არის რა არის ეკონომიკა. არაფერი არ გამოვა. ამას ახ არს ეს არჩას. ეს ბატონ გიორგი თქვენთან არ ამახს მე, თლიანად ფინანსა სამინისტროსთან და თავრობაში შემოვალი ყველა სამინისტროებიდან. აი ასეთი მე ძალიან ბევრი მაქვს ალაპარაკო, იმიტომ ხედავ ამახ, რომ აქ ისე არ არის, ჩემო კარგებო, ჩემო საყვარელო კოლეგებო და მე ამას ყველა რაც მე შენიშნებს ლაპარაკობ ეხლა საუბრ, აბსოლუტურად ყველაფერს დაგიმტკიცებთ, რომ მე სწორი ვარ, რომ ეს ასე არ შეიძლება. ასეთი იმითი არ შეიძლება. ჩვენ ვიცხოვრობთ ჩვენ გამნადგურებით, გავქრებით. დედამისის ზურგიდან გავქრებით. ასეა ჩემო. მადლობა ბატონო ფრიდონ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ფრიდონ.